მოგეს ამობით თქვენ უყურებთ რადიო სამხრეთის კარიბჭის გადაცემა კვირის აქცენტს. დღევანდელი გადაცემის სასაუბრო თემა 2022 წლის პირველ კვარტალში სამცხე-ჯავახეთში ტურისტული პოტენციალის გასაზრდელი და დაგეგმილი და განხორციელებული პროექტების შეჯამება იქნება. გადაცემაში საკითხზე სასაუბრო გვერდება სამცხე-ჯავახეთის დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი დავით მომლაძე. მოგესალმებით დავით, მადლობა რომ გვერდებით. გესალმებით, მიესალმებით. მას მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. რომ დავიწყოთ საუბარი უახლესი ინფორმაციებით 2022 წლის პირველ კვარტალზე რეგიონში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების განვითარების პროექტზე მაინტერესებს, რომელიც როგორც ვთქვი, მათი მართვის გეგმის შემუშავებას გულისხმობს და საინტერესო რა შედეგები აქვს სამხრივ DMO-ს. იბატონო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მუნიციპალური განვითარების და მსოფლიო ბანკის მიერ დაქირავებულ ექსპერტებთან ერთად მუშაობთ ჩვენ უკვე ამ პროექტზე. მეორე სამუშაო შეხვედრები გამართა. ეს ეხება ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ზარზმაში განვითარებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტში საფარის მიმდებარე განვითარებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასევე ვარძიის მუზეუმის ნაკრძალი ხერთვისის ციხეს და ვანის ქვაბებზე. შეხვედრები შედგა კომპეტენტურ ადამიანებთან, წარმომადგენლებთან, სასულიერო პირებთან, რათა იქნეს მათი ხედვები და მათი აზრი გათვალისწინებული, ვინაიდან და რადგან შემუშავდეს სწორი მართვის გეგმა, რათა მეტად საინტერესო იყოს იქ მოსული ვიზიტორებისთვის, მეტად სანახაობრივი იყოს და მეტად მიმზიდველი იყოს ეს ლოკაციები და მოხდეს ტურისტული ნაკადების სწორი მართვა მნიშვნელ ობიექტებზე. პროექტი დაახლოებით დასრულდა ივნის-ივლისის შუა რიცხვებში. და შემდგომ უკვე დეტალურად მოგახსენებთ აღნიშნული დასრულებული გეგმის შესახებ. ეხლა ის საინტერესოა, რას გულისხმობს ეს ამბიცია, იგემება რაიმე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება, როშორების ბეჭდა, ან ვიდეორგოლების მომზადება, თუ ძირითადად ასე ვთქვათ, რა მხრივ იგემება ამ ობიექტების განვითარება. აი, პირობითად ავიღოთ თქვათ, ვაზრძის მუზეუმის ნაკრძალი, იქ მოეწყობა ის აქტივობები გეგმის დონეზე, რომელიც არის სოფლიოს სხვადასხვა მსგავს ისტორიულ ძეგლებზე. აპრობირებული, მიღებული და სანახაობრივი, რათა უფრო მეტად სანახაობრივი იყოს, უფრო მეტი დაყოვნება იყოს ტურისტის, რათა გაიზარდოს შემოსავლიანება ადგილობრივი კერძო სექტორის. და ასევე მეტად ინტერესი გამოთქვან ჩამოსულმა ვიზიტორებმა ამა თუ იმ ობიექტის მოსანახულებლად. როგორც ვთქვი, აგროტურიზმის მიმართულებითაც მუშაობთ, რომ უფრო მეტად განვითარდეს ასე თქვა ეს სფერო ჩვენს რეგიონში. ამ მხრივ სამუშაო გაწია ორგანიზაცია. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ ელკანასთან ერთად წინა წელს განახორციელებული პურის ფესტივალი, რათა ცნობადობა გაზრდილიყო უფრო მეტად იმ ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობის მიზნით, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა აწარმოებს. საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება იყო, სანახაობრივი იყო, ასევე ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელობას თხოვდა და დაიგეგმა ამ ტურის ფარგლებში ინფოპოლის სამდღიანი, სადაც ოპერატორებს შემიეცათ შესაძლებლობა გაცნობოდნენ ადგილობრივი წარმოების პროდუქციას და მეტად მჭიდრო კონტაქტი დაემყარებინათ ადგილობრივ მეწარმეებთან შემდგომში თანამშრომლობის მიზნით. ასევე ჩვენ ვაკეთებთ აგროტურისტულ კატალოგს, სადაც იქნება ყველა ის სფერო შეტანილი, ვინც მას მიძღობს დღეს მდგომარეობით ტურიზმის სექტორს. ყველა მონაცემი იქნება აბსოლუტურად შეტანილი, რომელსაც ჩვენ გადავწყვეტთ. ამის სამსახურებს ამას გულისხმობენ ტურ ოპერატორებს, ვინც დაინტერესებულია შემოყვანით ჩვენს რეგიონში, ასევე აღნიშნულ ბროშურებს გამოვიყენებთ საერთაშორისო და ადგილობრივ გამოფენებზეც, რათა მეტად გაიზარდოს ცნობადობა. მოდებოდ საინტერესო არის, ასე თქვა, დიდი პოტენციალი აქვს ჩვენს რეგიონში სამხედრო ტურიზმის. როგორც ვთქვი, საკმაოდ მასშტაბური პროექტი განხორციელდა და მონიშნული იყო ძალიან ბევრი ბილიკი, საფეხმავლო, თუმცა ბევრი კიდევ დარჩენილია. ის საინტერესოა, რა ტერიტორიები მოიცვა ორგანიზაციამ და ასევე რამდენი კილომეტრის სიგრძის ბილიკები მოწესრიგდა და იმისთვის, რომ შემდეგში სფეროთი დაინტერესებულ ტურისტებს ესარგებლოთ. ბატონო, ჩვენ გახლავართ დემკომის საგრანტო პროგრამაში გამარჯვებული ორგანიზაცია. ჩვენ აღნიშნული გრანტის ფარგლებში მოვიპოვეთ ორი გრანტი. ეს გულისხმობს, პირველი ეტაპი იყო რეგიონში ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობის მიზნით მარკირებული ბილიკების მოწყობას, რაც გულისხმობს, რომ ევრო სტანდარტების შესაბამისად და იმ გაიდლაინების მოთხოვნით
რაც აპრობირებულია მსოფლიოს მასშტაბით, ზუსტად მისიმის გავსად და მის ანალოგიურად გავაკეთეთ, იმ ისტორიული ძეგლები იქნება თუ სხვა სანახაობრივი ადგილები, ყველა თითქმის მოუნიშნეთ ჩვენ მარკირებული ბილიკები, სადაც დატანილია ისტორია, რა სირთულის ბილიკი იქნება, რა მანძილი იქნება და რა დროში არის შესაბამისი ბილიკის დაფარვა. მოიცავით მთლიანი რეგიონი ჩვენ, ძირითადი ნაწილი განხორციელ და ჯავახეთის მიმართულებით, აბულის მთის ძირი, სამსარის ქედი და ეს ტბები ძალიან კარგი სანახაობრივი ადგილებია. ასევე მეორე სულ მოეწყო რეგიონის მასშტაბით 240 კილომეტრის ბილიკები, აქედან დიდი ნაწილი უკვე ჩაბარებულია, მეორე ეტაპია დარჩენილი, რომელიც უკვე უახლოეს მომავალში დასრულდება, დაახლოებით 60 კილომეტრამდე დარჩენილი, 180 კილომეტრი უკვე მოწყობილია და ჩაბარებულია. ასევე მეორე ეტაპია ჩვენს ამ პროექტის ფარგლებში ვახორციელებთ ვიდეო კლიპის გადაღებას ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციის მიზნით აღნიშნულ ბილიკებზე, რათა მეტი ინტერესი იყოს ამ ბილიკებზე ტურისტების მოგზაურობის მიზნით. ასევე უნდა განახორციელოთ აპლიკაციის შექმნა, რომელიც განთავსდება ჩვენი საიტზე, სადაც შეიძლება აღნიშნული აპლიკაციის ჩამოპირთვა მოგზაურს და სარგებლობა ამ აპლიკაციით და დატანილი იქნება ყველა ინფორმაცია თუ რა მანძილს, რა მონაკვეთს გაივლის და რის ნახვის შესაძლებლობა იქნება და ასევე აღნიშნული პროექტის ფარგლებში იქნება მოგზაურების მოწევა, იმებიც გაივლენ ამ ფილიკებს და გაუწევენ პოპულარიზაციას ჩვენს რეგიონს, რაც საკმაოდ წარადგება ადგილობრივ მოსახლეობას და რეგიონის პოპულარიზაციას. აი, ტურისტებისთვის თქვათ ჩვენს რეგიონში აპირებს მოგზაურობას, ხშირად არ არის ხოლმე ყველა ობიექტი და ტურისტული სანახაობა დატანილი თუნდაც Google-ის სტრუქტურაზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მეტად გამოყენებადია. როგორც ვიცი, აი, ფოტოების გადაღებაც მიმდინარეობდა სხვადასხვა ინფლუენსერების და პრესის წარმომადგენლების ვიზიტების დროს. საინტერესოა, თუ მოხდება თქვა ამ ფოტოების განთავსება Google-ის სტრუქტურაზე, რათა დაინტერესებულ ტურისტებს უფრო მეტი შესაძლებლობა ქონდეთ, რომ ქონდეთ მოლოდინის შესაბამისი რის ნახვას აპირებენ. ასე თუ დაიტანება ეს ჩვენ პროექტის დონეზე გაკეთებული გვაქვს და დაგეგმილი გვაქვს, უბრალოდ უკრაინაში განვითარებული მოვლენების გამო შეფერხდა ამის განხორციელება. ჩვენ გვინდოდა მოგვეწია უკრაინიდან წარმომადგენლები, ვინც განხორციელებენ ამ პროგრამას. ეს გულისხმობს გააციფრულოს სამცხე-ჯავახეთი, სადაც მთლიანი რეგიონის მასშტაბით იქნება გაციფრულებული ყველა ტურისტული ობიექტი, ტურისტული ლოკაცია და ვირტუალურად შეუძლია ადამიანმა ნახოს ყველა ის ღირსშესანიშნავი ადგილები, რომლებიც ჩვენს რეგიონში არსებობს და შემდეგ გაუჩნდეს სურვილი ამ ყველაფრის რეალურად ნახვის. ასევე ჩვენ გავაკეთეთ ზამთრის ინფოტურს ლევანდოვსკი, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა. ყავდა სამი ფოტოგრაფი და ორი ტუროპერატორი მოწვეული. სამი ტუროპერატორი საერთო აუდიტორიას წარმოადგენს დაახლოებით 250,000 ადამიანი. შეიქმნა ორი ვიდეო კლიპი ზამთრის ტურთან დაკავშირებით. მოიცვა ბორგემის მუნიციპალიტეტი, ახალქალაქის მუნიციპალიტეტი და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი. ასევე ფოტოგრაფების მიერ დაახლოებით 120-მდე ფოტოსურათი გადმოგვეცა ჩვენს ორგანიზაციას, რათა შემდგომში მოახდინოთ ამ ფოტოსურათების პოპულარიზაცია. ასევე წინა წელსაც ჰქონდა ჩვენ საიდის ზრდის პროგრამასთან ერთად განხორციელებული ინფოტური, რომელსაც ასევე საკმაოდ დიდი ნახვები ჰქონდა, დიდი გამოხმაურება მოყვა და ახლობით 9,000,000 აუდიტორიაზე გავიდით ამ ტურით 5 დღის მასშტაბით, რაც ჩვენი შეფასებით საკმაოდ კარგი რეზულტატია. აი, რამდენი მასიკუთ რო შევეხოთ გასული 2021 წლის შეჯამებას, რომ მოახდინეთ ერთგვარი რა განხორციელდა, თქვათ რა ძირითადი მიღწევები აქვს DMO-ს 2021 წელს, რა სამუშაოებს ეწევა კონკრეტულად. კი ბატონო, ჩვენ USAID-ის ეკონომიკური საფრთხების პროგრამასთან ერთად მუშაობდით რეგიონში მარშრუტების შექმნაზე, რაც გულისხმობს ძრეულ მარშრუტს, დატანილია ყველა ის ტურისტული ობიექტი, ყვების თუ განთავსების ობიექტი და ის სანახაობრივი ლოკაციები, რითიც შეუძლია ისარგებლოს აქ მოსულმა ვიზიტორმა, რაც გულისხმობს 12 მარშრუტს. ეს არის ერთდღიანი, ორდღიანი, სამდღიანი და ოთხდღიანი მარშრუტები. აღნიშნული ბროშურები გამოეცემა უახლოეს მომავალში, რომელიც გადაეცემა ტუროპერატორებს, ასევე აღნიშნული ბროშურები ვისარგებლებთ საერთაშორისო გამოფენებზე. ეს სამუშაოები განხორციელდა USAID-ის ეკონომიკური
პროგრამის მხარდაჭერით მოწვეულიყო და საკმაოდ კარგი ექსპერტი ოლაფ მარვერი, რომელთან ერთადაც განხორციელდა აღნიშნული სამუშაოები. ასევე ფოტოზე ვისაუბრეთ, მედიატურები მოეწყო ჩვენთან, ესენი იყო ბულგარეთის, ჩინეთის, საფრანგეთის და ისრაელის მედიის წარმომადგენლები, რომლებმაც პოპულარიზაცია გაუკეთეს ადგილობრივ გასტრონომიას, ადგილობრივ იმ ის შესანიშნავ ადგილებს, რომელთაც ამოყო ჩვენი რეგიონი. ასევე გასტრონომიის ასოციაციას ჰქონდა ინფოტური, სადაც მოხდა ძველი მესხური კერძების გატესტვა, ესე ვთქვათ, და პოპულარიზაცია შემდგომისი. ასევე ციხის კომერციალიზაციის გეგმაზე ვიმუშავეთ იუსადის ეკონომიკურ საფრთხეების პროგრამასთან და ციხის ადმინისტრაციასთან ერთად. ასევე ამის შემდგომი გაგრძელება იყო მემორანდუმის და ურთიერთთანამშრომლობის გაფორმება ციხის ადმინისტრაციასთან, რაც გააადვილებთ სამომავლო თანამშრომლობას. ასევე შევხვდით ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერს პროგრამის ხელმძღვანელთან ერთად, სადაც დაიგეგმა სამომავლო გეგმები, სამომავლო მიზნები დაისახა და შემდგომი თანამშრომლობა შედგეს და შეუწყვეთ ხელი კერძო სექტორს უკეთ განვითარებისთვის და ხელშეწყობისთვის. აი ეს კერძო სექტორზე მინდა და შემდეგი კითხვა დამისვა, როგორც საკმაოდ ალბათ მნიშვნელოვანია კერძო სექტორთან თანამშრომლობა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ის ბიზნესები, რომლებიც ჩართულები არიან პირდაპირ თვირიბად ტურისტულ სექტორში, ასე ვთქვათ, მათი ხელშეწყობა და მათი არც გეგმების ასე ვთქვათ, უფრო განვითარებული მოდერნიზაცია მოხდეს. აი ამ ხრივ რას როგორ თანამშრომლობთ კერძო სექტორთან საინტერესოა? ჩვენ საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს კერძო სექტორთან, მაქსიმალურად წვდებით თითქმის ყველას. აღნიშნულ წვდომაში ძალიან ხელს ბრწყობენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, რომელიც ტურიზმის მმართველებიც არიან დასაქმებულები. ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს, კარგი თანამშრომლობა გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ კერძო სექტორთან საკმაოდ დიდი ნდობა გვაქვს. ჩვენი გაცნობითი შეხვედრები უფრო კარგად წარმოშთა COVID სიტუაციების შემდგომ, რადგან რეგულაციების შესრულებაში ძალიან დიდი როლი შეიტანა DMO-მ. ძალიან დაвихმარეთ და საკმაოდ დიდი მაჩვენებელი ქონდა სხვა რეგიონებთან შედარებით ჩვენ კერძო სექტორის აღდგენასთან დაკავშირებით COVID-ის შემდგომ. ასევე ხელს უწყობთ ყოველთვის, რომ ინფოტურებში მოიცვათ მაქსიმალურად ყველა მუნიციპალიტეტი და ყველა კერძო სექტორი სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება მეღვინეობა, გასტრონომია თუ აგროტურისტული მეურნეობები, და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩართული იყოს ყველა კერძო სექტორი ამა თუ იმ აქტივობებში. კულტურის ფესტივალის ერთ-ერთი ერთ-ერთი ნათელი მაგალითი იყო კერძო სექტორს და ჩვენ შორის მჭიდრო თანამშრომლობით, სადაც ამაყრალათ წარმოდგენილები და ახლობით 63 კერძო სექტორი იყო წარმოდგენილი თავის პროდუქციით და თავის შესაძლებლობებით. ამან საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა. ასევე კერძო სექტორის ხელშეწყობის მიზნით კახეთში მოეწყო მეღვინეების გადამზადების კურსი, ასევე მეღვინე დიდების გადამზადების კურსი, რამაც საკმაოდ კარგი და ინტერესიანი შედეგები წამოიღო. და ნუ არ ვიცი, მჭიდრო თანამშრომლობთ ჩვენ კერძო სექტორთან და რა ვიცი, კერძო სექტორის მე მგონი ჩვენს გვერდში დგომასაც აღნიშნავს ყოველთვის. საინტერესოა 2022 წლის ტურისტულ სეზონს როგორ იწყებს, როგორ ხვდება რეგიონი პოსტპანდემიური პერიოდის გათვალისწინებით. ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ბიზნესი დაიხურა, ძალიან ბევრი დაზარალდა. ვთქვათ, როგორ მოხდება ამ სეზონის აღდგენა, ასე ვთქვათ, და ადგილობრივი ბიზნესების ხელშეწყობა, აი როგორ ბუნებრივია თქვენ ფინანსური და დაეხმარებით უბრალოდ ხელშეწყობის ან ვთქვათ, უნდაც რეკომენდაციის და როგორი მდგომარეობა უნდა იყოს მიმდინარე წლის სეზონზე. Ну, ჩვენ იმედები გვაქვს იმ ფონზე, მითუმეტეს, რაც სოფლიოშია განვითარებული, მაინც რო კერძო სექტორის აღდგენა COVID-ამდე პერიოდს რაც შეეხება და ახლობით 60-70% აღდგენს, რაც და ანუ 80-ის და იმედებიც გვაქვს იმის, რომ კარგი მოლოდინები გვაქვს ერთი სიტყვით. თავრობამ არაერთი დადგენილება გამოცა იმ მიმართულებით, რომ კერძო სექტორს გაუადვილოს და შეუმსუბუქოს ყოველდღიურობა და გაუთავისუფლა გარკვეული გადასახადები. ასევე პანდემიის პერიოდში არაერთი დახმარება ჰქონდა კერძო სექტორის პერსონალს, რომელსაც გარკვეული პერიოდულობით ფინანსური დახმარებაც გაუწია სახელმწიფომ. ნუ რაც შეუძლია თავის შესაძლებლობა გამომდინარე ჩემი შეფასებით, მაქსიმუმს აკეთებს კერძო სექტორისთვის.
ჩვენც მაქსიმალურად აქტიურობთ იმისთვის, რომ საქართველოში ჩვენი რეგიონი იყოს ყველაზე მეტად წარმოდგენილი, როგორც ქვეყნის იმით, ისე ქვეყნის გარეთ ბაზარზე, რათა მეტი ინტერესი ქონდეს საერთაშორისო და ადგილობრივ მოგზაურს, რომ ჩვენს რეგიონში მეტი დრო გაატაროს, მეტი დრო დახკოს. ყველაფერი ეს მეტყოლებს იმაზე, რომ ჩვენ უკვე შევქმენით გარკვეული ახალი პროდუქტები, რასაც ქვია ტურისტული მარშრუტები, რასაც ქვია მარკირებული ბილიკები, ასევე ჩვენ სომხეთის მხარესთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ, რაშიც USAID ძალიან აქტიურად გვიწყობს ხელს. სომხეთის მხარე არის გამარჯვებული ერთ-ერთი საგრანტო პროგრამის, რაც მოიცავს შემდეგს, რომ იქნება ინტერნაციონალური სომხეთიდან ვიზიტორების შემოყვანა ჩვენს რეგიონში, ასევე ჩვენი რეგიონიდან რო არ მოხდეს სხვა ქვეყანაში გადამისამართება ურთიერთთამშრომლობის მიმართულებით მე რეგიონიდან სომხეთში ვიზიტების დაგეგმა, რაც ერთმნიშვნელოვნად გაზრდის ჩვენს რეგიონში ტურისტების რაოდენობას და თანახარჯებით შესაბამისად გაიზრდება. Да, было კითხვა მინდა და დამესვა, თვითონ დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციას დაკავშირებით, საკმაოდ მცირე შტატიანი სამსახურია, ასე ვთქვათ, და თუ იგეგმება, ასე ვთქვათ, გააფართოება იმისთვის, რომ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მეტი ძალებით შევდგეთ შემდეგში საქმიანობას, ან თუნდაც თუ აპირებთ მოხალისეობრივი ჩართულობით ადამიანების დამატებას. ანუ მე წეხანაც აღვნიშნე, რომ ძალიან ვერჩი გვიდგას ადმინისტრაციული მუნიციპალური სამსახურების წარმომადგენლები და ხელმძღვანელები, ყველა მერთან ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვაქვს, ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს, შესაბამისად არ გვიჭირს კომუნიკაცია და მარტივად საკითხების გადაწყვეტა, ასევე უნდა აღვნიშნოს სამხარეო ადმინისტრაციის როლი ჩვენს საქმიანობაში, რომელიც ძალიან ვერჩი გვიდგას ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში, ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს, რაც აისახება კიდევ ჩვენს საქმიანობაზე. ჩვენ ანგარიში ქონდა წარდგენილი საკრებულოს, ახალციხის საკრებულოს სხდომაზე, რამაც მოწონება დაიმსახურა და დადებითად შეფასდა კაცობრიობის საქმიანობა, როგორც 2022 წელს, ისე 2022 წლის პირველ კვარტალში, ისე 2001 წელი მთლიანად დადებითად იქნა შეფასებული. რა დამატება საჩე ხება ჯერ არ განიხილება, რადგან გვაქვს ძალიან მცირე ბიუჯეტი, ძირითადად დამოკიდებულები გრანტებზე, დონორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობებზე, ასევე გამოვეცით ყოველ კვარტული გაზეთი, რომელსაც გადაუგზავნით იმ საჩუ წარმომადგენლებს და იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც შეიძლება გამოთქვას დაინტერესება ჩვენი რეგიონით შემდგომი თანამშრომლობის მიზნით. რაც ეხება თანამშრომლობას მოხალისეობრივად, ჩვენ ოფიზართან გვაქვს ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმებული და გეგმავთ უკვე აქტიურ პერიოდში მოვახდინოთ იმ ახალგაზრდა დაინტერესებული სტუდენტების ჩართულობა ჩვენი ორგანიზაციის ყოველდღიურ საქმიანობაში, რათა გაიერმაო ცოდნა და მიმართულებით და მეტი ინტერესი გამოთქვან ტურიზმის სფეროში ჩართულობით და ტურიზმის სფეროთ დაინტერესებით. მადლობა დავით. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობთ სამცხე-ჯავახეთის ტურისტულ პოტენციალზე, მიმართულებით განსავითარებელ და განხორციელებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე. საკითხებს ასაუბრეთ გვერდებოდა სამცხე-ჯავახეთის დანიშნულების ადგილის მარკის ორგანიზაციის ხელმძღვანელი დავით მულაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დავით მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. მადლობა თქვენ და ყველა თქვენს თანამშრომელს და ყველა იმედიის და სოციმედიის წარმომადგენელს, ვინც ესე აქტიურად გვიდგას გვერდში იმ ყველაფრის გაშუქებას და გაპიარებაში, რასაც ჩვენს ორგანიზაციაში და ჩვენს რეგიონში ტურიზმის პოპულარიზაცია ქვია. მადლობა თითოეულ თქვენთან. მადლობა, დაგემშვიდობით, ნახვით. აკეთებს.